მოგესალმებით ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან ტრადიციულად და დღეს ერთად გავუძღვებით 1892 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 114580 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 24000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 1892-ად. 1, 2 და 3. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რას შემოგვთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 1892-ად, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. გავიგებთ სულ რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება ჩვენი პირველი ბურთი, მე ტრადიციულად მინდა გისურვოთ წარმატებები ყველას და ეს იღბლიანად დავიწყეთ დღევანდელი ტირაჟი. პირველი ბურთი არის ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გვაქვთ შანსი მოიგოთ ჯეკპოტი და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 114000 ლარზე მეტს. მაშ ასე მეორე ბურთიც გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა და ეს გახლავთ 28. ოქროს ბურთი და 28. ესე დავიწყეთ დღევანდელი ტირაჟი. ამასობაში მესამე ბურთიც გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა და ეს არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. 28, 18 ოქროს ბურთი და მესამე ბურთი არის 7. ძალიან საინტერესო კომბინაცია გვაქვს დღეს, იმედი მაქვს იღბლიანი აღმოჩნდება დღეს თქვენთვის. მაშ ასე შემდეგი რიცხვი არის 35. 28, 18, 7, 35 ოქროს ბურთი. ვნახოთ რა იქნება ბოლო ბურთი და როგორ დავასრულებთ დღევანდელ ტირაჟს. და ეს არის 16 რიცხვი, 16 დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია და ახლა კი დროა მე უცებ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმოთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 28, შემდეგ 18, 7, 35, 16 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რადგან ოქროს ბურთი გამოჩნდა, მინდა შეგახსენოთ, რომ ჯეკპოტის თანხა შეადგენს 114000 ლარზე მეტს. ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად, რადგან 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 796-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ერთმა ბილეთმა მოიგო 383 ლარი ძალიან ახლოს იყო ჯეკპოტთან. მინდა მივულოცო ჩვენს მოგებულებს ამ თანხების მოგება და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.